ემსახურება ზუგდიდის რაიონს. მიახლოებით 200,000 მოსახლეობას. ყავს 6 სამედიცინო ბრიგადა, 6 მანქანა. 6 ბრიგადა ნიშნავს 6 ექიმი, 6 ექთანი, 6 მძღოლი. გითხარით ემსახურება ზუგდიდის რაიონს, ქალაქს და სოფელს. ზუგდიდის რაიონში სადღაც 24 შემომედიცი იყოს სოფელი. რადიუსი ყველაზე დიდი აქვს 60 კილომეტრი, 70 ანაკლია. ეღამეში 80-90 ხანდახან ასე გამოძახებაც არის. 115 შექმნის შემდეგ პრაქტიკულად გაზრდილია გამოძახებების კვეთრად, გაზრდილია გამოძახებების რაოდენობა. იმის ხარჯზე რომ ჩვენ უშუალო კონტაქტი როგორია ავტოპთან, ოპერატორი გამოკითხავდა რა მიზეზი იყო, თუ ქრონიკული ამბულატორული ავტოპი იყო, ბაზრებით მიმართვა ამბულატორიაში 3 საათებში. თუ არ იყო გამოსავალი, გავდივით, რა თქმა უნდა, მაინც ყოველ გამოძახებაზე, მაგრამ იყო გამოძახებები უსაფუძვლო ხდებოდით და გამოკითხვის შედეგად შეგვეძლო შევადარიგება მიგვეცა და თქვა არ შესრულებული იყო ასეთი გამოძახებებიც იყო. ახლა ყველა გამოძახებაზე რომ გავდივართ პრაქტიკულად საშუალოდ არის თვეში 2100-2200 გამოძახებამდე და შესაბამისად დღეშიც გამოდის 80-90 გამოძახება. ვთქვით რომ შეფერხება არ იყოს ხა ისეთი ჩეპე რომ ჩვენ ვერ გავედით და ვერ მომემსახურებთ და რაღაცას სიცოცხლეს დაემუქრა და რაღაც შემთხვევა მოხდა ასეთი შემთხვევა ზუგდიდის რაიონს არ ქონია ხდეს წავედით დაგველებები იყოს მე დაკლებად მაგრამ ეს იმიტომ კი არა რომ ჩვენ მაგვიანებს და ჩვენ გვეზარებათ ეს არის ბანძილი დიდია ხა ნახევარი გამოძახება პროცენტულად ნახევარზე მეტი სოფლის მოსახლეობაზე მოდის სოფოში გასული მანქანა შეიძლება საათნახევრად გუნდებოდეს და გაზრდილ გამოძახებების ხარჯზე ხანდახან დაგვიანებები ხდება მაგრამ შეიძლება გამართულია ყველა მანქანა არც ერთი არის გამოსული პრობლემა არა ხა ამჟამად არა ყო 100 თუ ისე ყველა მანქანა მიტყობშია ძალიან ხშირად ხდება მათი შესწორება შეკეთება მანქანა რომელიც 24 საათი მუშაობს ისედაც გასვლამდე ჩვენ საწვავს ვასხამთ ბენზინს ზეთს ვასხამთ და რაც მძღოლი თუ საჭირო იქნა თავისი ძალები და თუ არ ყოფთ ის მისი ძალა მაშინ მიმართავს ჩვენი ხელფასები გადახედელი თუ იქნება და მომატებული და გაორმაგებული გადასარევი იქნება თუ სხვა არ შეიძლება ხელზე საღები ხელფასი ექიმის 360 ლარია ექიმის 220-ია 215-ია მძღოლის და 170-ია მე მგონი ის ოპერატორის 8 მორიგეობა 24 საათია ნუ მახარ როგორ თქვა რომ გოგოები არ იმეთქი წველი მაგრამ თელ ზუგდიდში როგორც ვიცი გოგოები თუ ეს სამსახურები არ შავდება არა ტარაკნები არ აქვს და ხა მიერთები მე არ მინდა შეიძლება გაგუჭრა სადმე კიდეც რამდენი გამოძახება იყო? დარჩენი მე-4. ამ დღეს რამდენი გამოძახება? 85 80 აგერ თავდება. აგერ 84. და როგორ გინდათ ახლა წასული მანქანა ამდენი ხანდი ჩება იქ? დიახ.